მოგესალმებით. რა დავყირე. მოგესალმებით. მოვლედ TikTok-ზე რადგან არ მემატება ფოლოვერები, ამიტომაც YouTube-ზე უნდა დავიწყო და YouTube-ზე გთხოვა მიყვანეთ 50 გამომწერზე, რომ ლაივები ჩავრთო პირდაპირ ერთერი უფრო სწორად. აი არასდროს არ ჩამირთვია TikTok-ში ლაივია პირდაპირ ერთერი YouTube-ში. მე უფრო TikTok-ში მინდა გეტყვით ჩემ იმას TikTok-ის სახელს. ქართულად დაწერეთ დათო და ვსო. მწვანე ფონი უნდა იყოს და ეწეროს თეთრად D, ინგლისური დიდი D. და დავაფოლოეთ გთხოვთ რა. კარგი, დავიწყოთ თამაში. თქვენ ალბათ იტყოდით, რომ მე ეს არა ქვია. Roblox ეხლა ვითამაშებ. ეხლა Roblox-ი უნდა მეთამაშო, მაგრამ არა. ჩვენ ვითამაშებთ Clash Royale-ს. როგორც ვიცი, ეს თამაში ძალიან მოიხოდა და ბევრი ის დაემატა. აქ რაღაცები მყავს. მე ბოლოს 1 წლის წინ თუ 2 წლის წინ ვითამაშე ეს. არა, ისეც თამაშობდი რა. 1 და 2 წლის წინ, აი აქტიურად თამაშობდი თორე. 1-2ჯერ წავითამაშებდი ხოლმე რა, ყოველთვის. კვირაში ერთხელ ან ორჯერ ხოლმე. ან შეიძლება თვეში ორჯერ მაინც ხოლმე ან ერთხელ. კაი, ესე იგი მყავს. კაი. დავიწყო და ეგრევე თამაში და იმედი არ მომიგებენ. აი ეგრევე ეს. ესეც საკმაოდ ძლიერია, ეგრევე ეს მივასვათ. მაგ ხო გვინდა ვიმეორე დავდგათ, იმიტომ რომ აქ გააჩინა, ხო? აქ და რა დადგა, რამდენია? შემოგევლეთ. მიშაბენი ჩემი. ეგ არის რეკომენდის თქვენ და ეს რა უნდა გავაკეთო? არა. წევედით, მოკალი ბიჭო, რა შვები აქ რო ხარ, მოკალი. აჰა, ეს აქ დავდგათ, რომ შევიყევი დროს. არ შეგისალოს ხოლმე. მოკალი, რა შვები ხო ხარ ძლიერიო, აი, აუ, რიკო დადგეს. რამის მოერია ჯო. მოკლა, რიკო მოკლა. ნუ რიკოს ეძახი, თორე რაღაც ჰექეიქები უყვარს თუ რაღაცები, რა ვიცი რა, გადამავა ხოლმე. კარგით. აქ დავუდგათ ეს. უი, რა ძლიერი ყოფილა ეს გოგო. აი ვიცოდი რომ აქ დავიდგავდა ამას. აი აქ დავუდგათ ეს. პირველი ხელი. მართლა ხიხა. გადავხედოთ რელი არ ყავს. ნუ ბევრი რამე არ ყავს. ეს ჩემი ოცნება ხო. მე გადაითი. რა მას უყურებ უყურებ. ტიპი არის გელი, სუფთა გელია, აი სუფთა. რა რიკო კი მოკლა, მაგრამ აი როცა ამის იმას იყენებ რაღაცას. ძალიან მაგარი ხდება. მაგრამ. აი ეს ახალია. ეს უეჭველი ახალია, იმიტომ ერთი წლის წინა რო თამაშობდი არ იყო. და ეს კიდო. აი ესეც ახალია მე მგონი. ოღონდ არ შემოვაჩნდებთ, არ არის ახალია. მე მგონია რომ ეს ახალია. აა! თავიდან თქვი? ახო ბრაულერი კი არა, აი ეს ეს მახსოვს. გობლინ მაშინ. მიყვარს ეს პატარა კაცი უნდა რო ჩაიხუტები რეალობაში და მაგარი ტიპი რო იქნება. ხმა გამოცეს ეხლა. არა მეგონა იქი არ მოკლა შეშტერო. მე გადაიცერე ვარა უჯერო. აბა მოერე ახლა მაგას სიტყვაც არ უნდა ახლა. რა ცოტა ცოტა. რა ცოტა საკლეს ეს რა არის? მარტო ეს დიდი ვიღაც ყავს მაგარი. სხვა ვერავინ. თვითონ კი არის ლეჩი, მაგრამ რა ვიცი. Little princess. What up, future king over here? Protect the air. Oh, come in. ეგ თქვა ხო? ეგ მან. Doing it for the fam. Swifty swipey. Bold and bashful. ვაი, რატო არ ამბობს? ოხ, კორნიელ. იცი აქ ისმის რომ ოხ კორნიელს ამბობს. აი ამ რაღაცეებში, მაგრამ Excuse me, don't you know who I am? სინამდვილეში ამბობს ოხ გვარდიელ. ოღონდ სწარაფად ამბობს. ოხ გვარდიელ. მაგრამ რაღაცნაირად ისმის ოხ კორნიელ. და ძალიან კარგად ისმის, მაგრამ აი ზუსტად ამბობს აი გეგონება ამბობს ო კორნიელ, მაგრამ ამბობს ოხ გვარდიელ. აი რა ეგეთი შეცდომა აქვს კიდე. მე გადაითს. აბა სხვა მე გადაიცა ამბობს მე გადაით, მაგრამ აქ რომ მოусმენ ამეებში ეს რა ქვია ისმის მეგათრონ და რატო ესეთი შეცდომები რატო აქვს და გობლინ მაშინს ჩახედე რატო ამბობს მე ეხლა გამიგონე ფიზომაშინ არ გაშეხედე თითო ნაწილია გობლინ მაშინ ესეთი შეცდომები რატო აქვს? ოგდენ ნაით. ეს ნაითია? ოგდენ ნაით. თავზე დაიფურა რა, ეს ნაითს ვაფშე ვერ არ გავს. ჩვეულებრივი ჯარისკაცია აი ესეთი. ამას დაჟე ესახურია. ეს უნდა იყოს ნაითი. და არა რა დებილობა, არა დებილობა, რომელიც თავზეც არ ამხურია და არც ფეხსაცმელებზე. სხვათა შორის ნაითი თუ გინდა იყო მაშინ ეხლანი არ უნდა გეჭიროს და თავზე უნდა გეხუროს. გამაგიჟებენ. მოკლედ ესეთი იყო ჩვენი ვიდეო და შემდეგ ვიდეოზე რა გადავიღო მითხარით. ეხლა ჩამოგითვით Roblox-ი, ოღონდ მოდები არ Roblox-ი, დელტა მაგ. ესა Clash Royale ოღონდ მოდები არის, ყველაფერი მაქვს. ეს რაღაც ციხიდან გაქცევა, ეს Happy-ი თამაში არ არის. ესეც თამაში არ არის ეს. Clash Royale უკვე გადავიღეთ და შეიძლება კიდე გადავიღო. მესამე ხო, მესამე ეს, მაგრამ ამას თქვენ არ გენდობებათ რა დებილობა თამაში. მესამე Minecraft-ი, მეოთხე Brawl Stars-ი, ოღონდ მოდები არის Brawl Stars-ში, სადაც ყველა ბრავლერი მყავს. აბა თქვენიც და გამომიწერე, აი ახლა ვინც მიყურებ, რამდენიც არ უნდა მიყურებდეს, გამომიწერე. აი პროსტა ერთი კლიკია, დააჭირე, აი დააჭირე, უბრალოდ დააჭირე, აი დააჭირე გამოწერას და ეგაა всё რა. აი ეს გეზარება, პროსტა აი ეს გეზარება, მეც იუთუბერებით დავიწყე. ხო უყურებდი ესა YouTube-ში და ესა რო ამბობდნენ, აი ერთი კლიკია მარტო და მე უწერდი კომენტარებში, მეთქი მეზარება და რა ვქნა, მაგრამ არა შევცდი, უბრალოდ რა უნდა ამას, ერთი კლიკის დაკლიკე. აი მოიცა შევიდეთ YouTube-ში. ოხ, ეგრევე ამიგოზარ უკვე ამომიგდო. ეს რა არის, რა ჩუცუდოს რაღაცეები მაქვს, ჯო, ვინ უყურებდა აქ? აგიმელი გამოწერი, გამოწერი არ მაქვს. კრისტალბეტ ეროვნული ლიგა. გამოწერილი მაქვს, ახ ვინ არ ყავს გამოწერილი მაშინ? აი ეს არ ვიქნება. დღეს ამ ვიდეოში ავალ 20 აი თვითონ აქ მე ვარ და ამ ვიდეოს უყურებ. დააკლიკე, უბრალოდ უყურე, ხო? ესე ჩართე, ხო? აი ეს. გადიდ. როცა დამთავრდება გამოხვალ და პროსტა ამის დაკლიკებას რა უნდა? და თქვენ იცით რაც უნდა. გამოწერა იმიტომ გავაუქმე, რომ არ მინდა ზედმეტი გამოწერილებში ზედმეტი ვინმეები მყავდეს. კაი ხო გამოვიწერე, ახლა თქვენც არ დამიწეროთ, მეც არ მინდა ზედმეტი ვინმე მყავდეს. რა გამოვიწერე. სო. აბა თქვენც და გთხოვ, აი როგორც გადაშეხებთ, ეგ გადახდით, ეგრე გამოვიწერეთ. აბა ჰე, უბრალოდ ერთი კლიკია, აბა ჰე. დალაიქებას არ დაგავიღდა, ახლა დალაიქებას გასწავლეთ. აი დალაიქება, მოდი ხარ დამთავრდება ვიდეო, ესე დააკლიკე. აი ამას. ბევრი დამიწერს ახლა რას ვასწავლი დალაიქებას, იმიტომ რომ დააჭირო გამოწერის ღილაკს დალაიქებას. მაგიტო. აბა ჰე, თქვენ იცით და გთხოვთ 50 გამოგწერზე ან TikTok-ზე, ხო იცით ჩემი ეს უკვე სახელი და როგორი ლოგოც მაქვს და ეგაც დააფოლოვეთ და აქ კიდე გამომიწერეთ. აბა ჰე, თქვენ იცით დროზე ეს ქენით ეგენი.